10 ივნისს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში სამართლის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის იმიტირებული სასამართლო პროცესი გაიმართა, სადაც განხილული იყო საქმე საქართველო ილიას წინააღმდეგ. ნაფიცმსაჯულთა იმიტირებული პროცესი პროფესორ გია მეფარიშვილის საგნის სისხლის სამართლის საქმეთა განხილვა სასამართლოში ფარგლებში ჩატარდა. პროცესს ფაკულტეტის დეკანი, დოქტორანტურისა და ბაკალავრიატის სტუდენტები ესწრებოდნენ. სტუდენტები ნაფიცი მსაჯულის მხარეებისა და მოსამართლის სტატუსით წარდგნენ და ბრალდებულს ვერდიქტი გამოუტანეს. ეს რა თქმა უნდა იყო ყველაზე წინ წაწეული ნაბიჯი ჩვენი როგორც სტუდენტებისთვის, პრაქტიკული და თეორიული მხარის სწავლებები და ის შედეგი გამოიღო ამ ყველაფერმა, რომ ჩვენ ერთიორად გავიზარდეთ და მივიღეთ როგორც პრაქტიკული, ასე თეორიული ცოდნა. დაახლოებით 2 თვეა უკვე ვამზადებთ სტუდენტებს, ერთად ვმუშაობდით და დღეს იყო უკვე დამაგვირგვინებელი საბოლოო ფაზა. ჩვენ კმაყოფილები ვართ, კარგად ჩაიარა პროცესმა, ვფიქრობ, მზად არიან სხვა უნივერსიტეტებსაც შეეჯიბრონ. მათ პირველი ნაბიჯები გადადგეს უკვე თავიანთ პრაქტიკულ სამართლებრივ ცხოვრებაში.